და აქციაზე 7-8 მარტს დაკავებულების შესახებ უახლეს ინფორმაციას მოგვეწვდის ადამიანის უფლებათა ცენტრის იურიდიული სამსახურის უფროსი ეკა ქობესაშვილი. მოგესალმებით, ქალ ბატონო ეკა, მადლობა იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Ако он аугнишно რომ თელი დღის განმავლობაში სამართლო პროცესებზე ხართ და გიწევთ შესვლა, რადგან ადამიანის უფლებათა ცენტრი გახლავთ სწორედ ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც დაკავებულთა უფლებებს იცავს. Მე მაინტერესებს, აი კონკრეტულად რა სახის დარღვევებზე ედავებიან დაკავებულებს და როგორია ზოგადი მდგომარეობა, როგორ შეაფასებდით ზოგად მდგომარეობას? ძირითადად ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევის საქმეები შედგენილია ხულიკნობაზე და დაუმორჩილებლობაზე. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ დამცველებს მთელი დღის განმავლობაში ვართ სასამართლოში და არ გვეძლევა დაცვის ეფექტური საშუალების განხორციელება. ჩვენი შუამდგომლობები პროცესთან გადადების თაობაზე არ კმაყოფილდება. მოსამართლეები მაქსიმალურად ცდილობენ, რომ მალე დაასრულონ სასამართლო პროცესები და მალე მოხდეს ადამიანების დაკავებულების სამართალდამღვრა ცნობა. სამწუხაროდ ტენდენციები ადმინისტრაციულ სამართალზე უფრო და უფრო ზიანი ხდება, უფრო და უფრო ისეთ ფორმას იძენს, რომ ამ კუთხით ეს საკითხი არის ნამდვილად გადასახედი და ნამდვილად მოსაწესრიგებელი. ადამიანი როც არის დაკავებული და დამცველები მივდივართ, ჩვენ უნდა მოგვეცეს იმის საშუალება, რომ შეჯიბრობითობის პრინციპი თუ ისარგებლოთ, დაცვის ეფექტური საშუალება გამოვიყენოთ, ყველაფერი გავაკეთოთ დაკავებულის დასაცავად. თუმცა დღეს სასამართლო პროცესებზე ჩვენი შესაძლებლობა არ გვეძლევა. არ გვეძლევა ნორმალურ ვითარებაში საქმის მასალების გაცნობის შესაძლებლობა, არ გვეძლევა განცალკევებით კონსულტაციის გაწევის შესაძლებლობა დაკავებულთან, ჩვენი დაცვის ჯგუფებთან. ხოდა ხოდ ხდებით მას სასამართლო დარბაზში და მოსამართლე არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მას გავესაუბროთ თალკე, დაცვის სტრატეგია ჩამოვაყალიბოთ და ჩვენი დაცვის სტრატეგიის მიხედვით ვიმოქმედოთ. ანუ ამ მხრივ დაცვის ეფექტურად განხორციელების მხრივ ნამდვილად შეზღუდულია დღეს სასამართლოში. დიახ, ქალ ბატონო ეკა, მე ასევე მინდა გკითხოთ იმასთან დაკავშირებით, აი დღეს როდესაც გავრცელდა ხელისუფლების გადაწყვეტილება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა, მათ შორის ორგანიზაციებმა, მას უნდობლობა გამოუცხადეს. აი პროცედურულად თავიდანვე თითქოს და ეხა როგორც რიგითი მოქალაქის, არა იურიდიული განათლების მქონის პოზიციიდან, როდესაც მე აი ამ ყველაფერს ვაფასებ, ჯერ იყო ის, რომ კანონის გაწევა მოხდებოდა, მერე იყო ის, რომ კანონს ჩააგდებდნენ და ასე შემდეგ. თითქოს თავიდანვე იყო შეცდომები დაშვებული. ერთის მხრივ უნდობლობა აი ამ გადაწყვეტილების მიმართ სწორედ ამან გამოიწვია საზოგადოებისა. მე მაინტერესებს თქვენ როგორ შეაფასებთ და რა პროცედურები არის გასავლელი, იმიტომ რომ დაკავებულების გათავისუფლებასთან ერთად კვლავ რჩება ძალაში მოთხოვნა აი ამ კანონპროექტის ჩააგდებასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ჩვენ მოქალაქეები და საზოგადოება ბოლო დროს მიჩეული ვართ პოლიტიკოსებისგან ესეთ პირდაპირ მოტყუებას, დაპირებების გადადგმას. ჩვენ ვითხოვთ ამ კანონპროექტის ხუთაბაც, ზუსტად ამან გამოიწვია ხალხის წასვლა, მაგრამ ეს ფაქტულად ქუს და მაშინვე დაიწყა, როცა რეაქცია დაიშალა კანონპროექტის გარდა. ამის მერე ამ საკითხთან დაკავშირებით უნდობა ძალიან რთულია. მაშინ დღესაც გვეუბნებიან, რომ კანონპროექტს გაითვლიან, ამის სამართლებრივი რეგულაციები არსებობს, პირველ მოსმენით მიღებული კანონპროექტის გამოთხოვაზე აღარ ხდება, რა თქმა უნდა, ვერ მოგვატყუებენ ამ ხალხს და ამაზე სპეციალური პროცედურები. ზუსტად აი ამ სპეციალური პროცედურების დაცვის უცილებობას ვკითხავთ ჩვენ და ზუსტად აი ამ სპეციალურ პროცედურებს გაიცავენ, თუ არა ამაში უკვე ნამდვილად გვაქვს უნდობლობა და ნამდვილად ვყარვენ. დიახ, ბოლოს ისევ მინდა დაკავებულების თემას დაუბრუნდე, ქალ ბატონო ეკა, თქვენ საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ამ უფლებადამცველებს არ ეძლევათ მათი უფლებების დაცვის განხორციელება შესაბამისად. რა იქნება თქვენი სამომავლო ნაბიჯები, რა იქნება ამ ყველაფერთან დაკავშირებით სამომავლო ნაბიჯები, იმიტომ რომ შევაფასებთ ამ პროცესებს, ნამდვილად შევაფასებთ სასამართლოს ტენდენციას, ნამდვილად შევაფასებთ და ჩვენი რეკომენდაციებიც იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით. დაცვის უფლება, ეს არის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება და არავის არ აქვს ამ უფლებით შეზღუდოს ადამიანი. დღეს დაკავებულები ნამდვილად იზღუდებიან ამ უფლებით, არაფერი არ ჭირდება, რომ არ მოხდეს საქმეების გადადება.
ჩვენ ვითხოვთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ მოგვეცეს ოპტიმალური დრო იმისთვის, რომ შევძლოთ ჩვენი დაცვის სტრატეგიის ჩამოყალიბება, მტკიცებულებების შეგროვება და სამართლოში ისე წარდგენა. მაგრამ დღეს სამწუხაროდ მოსამართლეები არ გვაძლევენ ამის შესაძლებლობას. მე მინდა მადლობა გითხრათ, რა თქმა უნდა, წარმატებები გისურვოთ და დაგემშვიდობებით ნახვამდის.